ივანიშვილის პარტია და მისი პროპაგანდისტები ფსონს რუსეთის გამარჯვებას ედებენ. უკრაინის დამარცხება არის ჩვენი გამარჯვება, თქვა შალვა რამიშვილმა საკუთარ გადაცემაში. მისი თანამოაზრეები ოცნებიდან კი ვოლოდიმირ ზელენსკის ლანძღავენ და ფაქტობრივად ომის დაწყებაში ადანაშაულებენ. რას ნიშნავს, როდესაც ოკუპირებული ქვეყნის წარმომადგენლებს აღაფრთოვანებთ ის, რომ შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის რიტორიკა დიდწილად ემთხვევა რუსულ გზავნილებს. აქ ლაპარაკია საკითხზე, რომელიც გულისხმობს რუსეთის აგრესიას უკრაინაში. თემაზე ჩემი კოლეგა სალომე ლაბაძე მუშაობს, ის პარლამენტიდან შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. სალომე საუბრა ქართული ოცნების დეპუტატებს. სალომე, რა გითხრეს შენ რესპონდენტებმა, თვითმარქვია დეპუტატებმა? დავიწყოთ იმით, რომ დღეს 20 თებერვალია, რაც ნიშნავს იმას, რომ გავიდა ზუსტად ერთი თვე იმ დროიდან, როცა წესით შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ქართული ოცნების დაპირების შესაბამისად ურთიერთობის გადატვირთვის პროცესი უნდა დაწყებულიყო. თუმცა, რადგან ამის ნიშნებს ჩვენ ვერ ვხედავთ, რა შედეგზე გახვედით ამ შეკითხვით მიმართეთ ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ დეპუტატებს. თუმცა პასუხებით ირკვევა, რომ ქართული საზოგადოებისთვის მათ ამ ნაწილში სათქმელი არაფერი აქვს და ერთადერთი, სადაც ქართული ოცნება ერთგვარ შვებას პოულობს, არის სწორედ უკრაინის თემა. ამ თემაზე ტრამპის ადმინისტრაციის ლიდერების და მათ შორის თავად პრეზიდენტ ტრამპის განცხადებები, რომლებიც თავად ოცნების ლიდერების განცხადებით მათ პოზიციებს და მათი პოზიციების სისწორეს ადასტურებს. რა ნაწილში ემთხვევა ტრამპის პოზიციები ქართული ოცნების პოზიციებს? ჩვენ ამის გარკვევაც ვცადეთ შესაბამისი შეკითხვების დასმით და მაგალითად ოცნების წარმომადგენლებს ვკითხეთ, ფიქრობენ თუ არა ისინიც, რომ უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი, რომელიც უკვე მესამე წელია ამ ომში მთავარს ართულობს უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ ომში, არის დიქტატორი. ამის პირდაპირ აღნიშვნა ჩვენი შეკითხვის საპასუხოდ უნდა ითქვას, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები ერიდებიან, თუმცა მოურიდებელია მათი კრიტიკა ვოლოდიმირ ზელენსკის პოლიტიკის მიმართ. ისინი ამბობენ, რომ ზელენსკის ბოდიშიც კი აქვს მოსახდელი უკრაინელ ხალხთან და ამბობენ იმასაც, რომ 3 წლის წინ ზელენსკის შეეძლო ამ ომის დაწყების თავიდან არიდება. როგორ? ეს არის ჩვენი მთავარი შეკითხვა, რომელთაც მიმართავთ ოცნების ეგრეთ წოდებულ დეპუტატებს, თუმცა პასუხად კონკრეტულს ვერაფერს ვისმენთ. ოცნებაში მხოლოდ იმას გვეუბნებიან, რომ ზელენსკის უნდა იმოქმედა ისე, როგორც მოქმედებს ივანიშვილის რეჟიმი. როგორ შეეძლო? თქვენ ხმობთ, რომ ზელენსკი შეეძლო? თქვენ ხმობთ, რომ ზელენსკი შეეძლო ომის აცილება? და როგორ? შეეძლო, ეს ჩემი არ არის მხოლოდ მოსაზრება. ეხლა რადგან თქვენი მოსაზრებაც არის, გითხარით, რა არგუმენტი გაქვთ, როგორ შეეძლო ამის გაკეთება ზელენსკის? დღეს იღებენ უკრაინას ნატოში. ზელენსკი რატო ეთანხმება? ნატოზე უნდა ეთქვა, მას უარი, ამას ამბობთ? ზელენსკი დღეს ეთანხმება მშვიდობას? ჩემი კითხვა არის, ზელენსკის როგორ შეეძლო ომის არიდება? ზელენსკის როგორ შეეძლო ომის თავიდან არიდება? რა არ გააკეთა, ან რა გააკეთა ისეთი, რის გამოც ომის დაწყება გახდა დასაშვები? ილუზიებში, გააგრძელეთ ილუზიებში ცხოვრება მაშინ. ჩვენ გავიღვიძეთ ვაშინგტონში ეხლა და თქვენ სად გაიღვიძეთ? უთხარით ხალხს. რა ნაწილში ეთანხმებით ან არ ეთანხმებით დონალდ ტრამპს? თქვენ თქვით, რომ უკრაინა შეეძლო ომის არიდება და როგორ შეეძლო, ამას ვერ პასუხობთ. ნახვამდის ბატონოგურა. ბევრისთვის სასაცილო თემა რომ იყო გლობალური ომის პარტია, Deep State-ი. დღეს ვხედავთ, რომ ამის მაგალითები იკვეთება და უცხო ჩარევებზე, როდესაც საუბრობდით, დღეს ეს ამოტივტივდა და ძალიან ფაქტიური მასალები არის ამაზე. Deep State-ის გავლენას ექვემდებარებოდა ზელენსკი 3 წლის წინ და ეს იყო პრობლემა, ამიტომ ვერ აერიდა ომი, ამას ამბობენ. კი ბატონო, ომის არიდება რომ შეეძლო, ეს ნამდვილია, იმიტომ რომ ჩვენც ეგ გამოვცადეთ 2008 წელს. როგორ შეეძლო უკრაინას ომის არიდება? სხვადასხვა მეთოდით, პირველ რიგში ის, რომ ყველაფერი უნდა იყო იმისათვის, რომ არ დაუშვა ომი შენ ქვეყანაში და არ დაუშვა ის, რა დღეში. აი, ყველაფერში რას გულისხმობთ, რამე ერთი გითხარით, რაც უნდა გაეკეთებინა და არ გააკეთა. ლაპარაკებების მაგიდაზე დაჯდომა, რაც გაიმართა მანამდე, თუმცა იმ რაც შეთანხმება შეიძლებოდა მოლაპარაკების მაგიდასთან რუსებთან. 3 წლის წინ როცა ომი დაიწყო. მე არ ვარ უკრაინის პრეზიდენტი. თქვენ ამბობთ, რომ ომის არიდება შეეძლო უკრაინას და როგორ შეეძლო? ვიძახით ჩვენი გადმოსახედიდან, ჩვენი გადმოსახედიდან როგორ შეეძლო? როგორც შეიძლებოდა ომის არიდება 2008 წელს. აი როგორ შეიძლება? ეს როგორც ავირიდეთ ჩვენ. როგორ? ეს როგორ ავირიდეთ? მაგალითად ის, რომ ორმხრივ სანქციებში არ ჩავერთეთ რუსეთთან. ამით ხო ავირიდეთ ჩვენ ომი. სანქციების თემა საერთოდ არ იყო იმ დროს, როცა რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. ხო, იმ დროს სხვა იყო, სხვა რამე. მაგალითად, აი რა შეიძლებოდა გაეკეთებინა ან არ გაეკეთებინა უკრაინას? შეეძლო თავიდან აეცილებინა ეს კონფლიქტი და მან თავიდან ვერ აიცილა. აი როგორ შეეძლო? აი ეგრე შეეძლო, როგორ ჩვენ შევძელით. როგორ? აი როგორ შევძელით ჩვენ? აღხსენით როგორ შეეძლო? აი ესე შევძელით, არ გავიზიარეთ ბევრი რამ იმ Deep State-ის და გლობალური ომის პარტიის, არ გავიზიარეთ არანაირი მათი მოწოდება და ავიცილეთ თავიდან ეს უბედურება. გითხარით, რას ფიქრობთ პუტინზე? არის თუ არა ის დიქტატორი? მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი
საინფორმაციო დღის წესრიგი არ მიმდინარეობს დიქტატორების განხილვასა და მსჯელობაზე, ამიტომ ამ შემთხვევაში ის უწოდეს დიქტატორი და თქვენ რადგან ზელენსკიზე არაფერს ამბობთ, თუმცა კი იწუნებთ მის პოლიტიკას. ამიტომ გეკითხებით პუტინზე. 25 წელია მას არჩევნები არ ჩაუტარებია. დიახ, გესმით. მაგრამ გაგუცემთ პრობლემაა პუტინზე იმის თქვა რომ ის დიქტატორია. არ მაქვს უფლება რომ ისეთი გვაინტერესებს რატომ იკავებთ თავს. ვირებ რომ თქვენი საინფორმაციო დღის წესრიგით ვიმოქმედოთ და ამიტომ არ გაგცემთ პასუხს, რაც ჩემს ინტერესში არ არის და თქვენს დღის წესრიგს ემსახურება, არაფერზე არ გაგცემთ პასუხს. დღის წესრიგზე გითხავთ მაშინ 20 თებერვალია დღეს, 20 იანვრიდან გავიდა ერთი თვე. თქვენ დაპირდით საზოგადოებას რომ 20 იანვარს დაიწყებოდა შტატებთან ურთიერთობის, აი გიხსნით. თქვენ ამბობთ რომ 20 იანვარს დაიწყებოდა შტატებთან ურთიერთობის გადატვირთვა. 20 თებერვალია დღეს. ზუსტად ერთი თვე გავიდა იმ დროიდან, რაც ამ პირობის შესრულება უნდა დაგეწყოთ. რატომ ვერ ვხედავთ შედეგებს? ან თქვენ გითხარით რა შედეგზე გახვედით თუ ჩვენ ვერ ვხედავთ? ფაქტია რომ ახლა ეს კითხვაც სიმწრით არის დასმული, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხედავთ რომ საქართველოს პირდაპირ მოკავშირე გამოდის ამერიკის შეერთებული შტატების. ფიქრობთ მაგალითად რომ ზელენსკი დიქტატორია? კარგით, რადგანაც დეპუტატი ხართ ამ პარლამენტის ასეთად აღიქვამთ. ჩვენ გვინდა ევროპა, ჩვენ გვინდა ამერიკა და რაოსავარია ჩვენ გვინდა ჩვენს ქვეყანაში იყოს მშვიდობა. და უკრაინაზე რას გვეტყვით? ომს დაუბედურებას არ დაუშვებთ. თქვენი აზრით უკრაინა შეეძლო ამ ომის თავიდან არიდება? ტრამპი ასე ფიქრობს მაგალითად. კი ბატონო, როგორც თავისუფლად შეეძლო და ყველა შეუძლია რომ არიდოს. აი როგორ? რა უნდა გაეკეთებინან, არ უნდა გაეკეთებინა ზელენსკის? არ დაეჯახოთ ხილად იყავით. რა უნდა გაეკეთებინან, არ უნდა გაეკეთებინა ზელენსკის, რომ ომი არ მომხდარიყო? თვითონ ზელენსკის კითხეთ რა მოგიხსნა. მას ძალიან დიდი ბოდიში აქვს მოსახდენ თავის ხალხთან. რატომ? იმიტომ რომ ისი თავიდან აცილება შეეძლებოდა, ის არ აიცილა. აი როგორ შეეძლო ომის თავიდან აცილება ზელენსკის? არის დიპლომატია, თმენის ხელოვნება. და არის ავანტურა. ჩემს სამწუხაროდ ეს ხო ისეთი ავანტურა, რომელსაც მილიონზე მეტი ადამიანი შეეწერა. როგორც მოისმინეთ, პუტინი რომ დიქტატორია, იმის მიუხედავად, რომ ამაზე შეთანხმებულია დემოკრატიული სამყარო, ამის აღნიშვნას ქართული ოცნების წარმომადგენლები ერიდებიან, ამის აპირისპიროდ კი არ ერიდებიან ზელენსკის კრიტიკას და იმის თქმას, რომ ზელენსკის შეეძლო ამ ომის თავიდან არიდება, ახლა უკვე ტრამპის განცხადებებზე მითითებითაც აგრძელებენ. მეტიც ქართულ ოცნებაში, როგორც ასევე მოისმინეთ, ამბობენ, რომ ტრამპის ეს განცხადებები ავლენს იმას, რომ შეერთებული შტატების ახალი ხელისუფლება ივანიშვილის რეჟიმს საკუთარ მოკავშირედ განიხილავს, თუმცა ამის ნიშნები უნდა ითქვას, რომ არ იკვეთება, ამის საპირისპიროდ კი მაგალითად რამდენიმე დღის წინ ტელეკომპანია ფორმულას ეთერით ბილ ბრაუდერმა აღნიშნა, რომ მას შემდეგ რაც ბაიდენის ადმინისტრაციამ უკვე დაუწესა პერსონალური სანქციები ბიძინა ივანიშვილს, ახლა უკვე განიხილება ამ რეჟიმის ლიდერის ოლიგარქ ივანიშვილის ჩაცმა მაგნიტსკის სიაშიც.